და ჩუმათ მოდით. არ დააფრთხო. იმამ კარგად გამოიძინა, პირველად გამოიძინა, საკვარტ კარგად. მაშინვე გოჭებთან წამოგვიყვანა. ნახეთ რა ტკბილები არიან. ჯუჯუს წავენდე. ჭამენდე, ჯუჯუს ჭამენ. და დიდი ღორი? დიდი ღორი ნახე როგორ წავს. აი, თითქოს ხო არაფერი არ არის, ხა ის ცხოველი, რომელსაც მე დაკლავენ და შეჭამენ, ხო? და ანუ მეც ვჭამ ცხოველებს. ო, მაგრამ აი ეხლა როცა ესე ძალიან მიჭირს. მე რომ ამათ ხედავ ეს შველის. ანუ რაღაცა ნათელი წერტილი არის ის ადამიანები, ვინც მიყვარს ჩემი შვილები. გუშინ შუაღამეს ვნატრობდი ბავშვების ხმა გამაგონათქო თორნიკე და ანდრიას. და აი ეს ამხელა წამოხთხლეშილი ღორი ამ თავისი იმეებით და კვები უნდა მოხდა გოჭები. აძლევს ეხა ნებას, როცა არ უნდა ველისო, მუცელზე წვებაო. დროზე ჩა თან ისე და თან აძლევს ნებას და თან ოხ თქვენი დროზე მორჩითო ისეთი პოზაა. ახლა როგორ ჭამე? ახლა საყვარელი. ჭამენდე. ნანას ჭამე, ძუძუს ჭამე. რძეა იქ. დედა ხორცი რძეა და აჭმევს. სტკენენ და ეს ახლებს იმიტო გამოს. არ აგინებს. ნახე, ნახე, იმია შეჭამეს. აი. დაუბრაზდათ. თქვენ რაღაც მომჩერები ხართო ჩვენ. თქვენი ზეთის ახლებს მომგვასკინ. ისედაც აღარ შემილიაო, ერთი ძლის გაგიზდიათ თქვენო და მე ამდენი მჭამსო. გარეთ უნდა საწყავს გამოსვა, ნახეთ თინკი გამო. აი ამ ძროხას მოუკრეს შვილი. გესმით როგორ შემზარავა ტყვირის? ყოველ დილა და საღამოს ეძახის. შეწუხდი? პატარა, პატარა. მე ამ სიტყვა პატარა პირველად ამ გოჭების შემხედვარად. პატარა გოჭები და დიდი ღორი. ნახე რა სიმპათიური ღორი. ცოტა გზები წვირი. პატარა გოჭები ნახე. დაო. დაიღალე, აღარ შეგიძლია, შეგჭამეს. ასახე. აი მაინც რა შეება ის ყველაზე ჯანიანები არიან ისინი რომ იმას ის უყურე გაგორძნენ ისინი ორზე ზალადობენ ფაქტიურად ისინი რომ დანაყნენ ახლა როგორ გაგორძნენ მაგრამ ისე პატარები არიან უფრო და მეგვიდა გაძგნე ყველაზე ძლიერები ყველაზე დიდხანშია ამათაც აჭამა გუშინელის ამ პატარებსაც დამატება კი მიყვა მაგით თუსაც ძალკე პატარა საჭმე ხო არ ყოფნითო თუ პატარა. ჩემო პატარა. ერთი დღით მადოს ჩააბარა ელისომ თავისი მეურნეობა. თავისი ცხოველები. დასულია ბათუმი. როგორ მიყვარს ეს ეზო. ეხა ორი ძაღლი გამოინთება. იქა შენ ხო გიცნობე? აუ რას მიცნობე? არ გიცნობე? არ მიცნობე, მე ეკიტეთი გადადებული. არი კბინები ან კეთილი ზაღლები, მაგრამ უცხოები რო არ მაინც რა. კეთილი ზაღლები არ არის. ზაღლი და კეთილი. ზაღლი ყავს. ადამიანი ხო არა? უმიზეზი დგეს. აუ ის მამა რომობს. აუ ამ ხელა ყანას რა მოჭრის? ის ცოტა იყო და რამდენს ოხრავდი შენ დღეს? იმიტომ რომ და აქტივს ამოვედი გუშინევად. აა ყველა აი საშინელი მტვერი. ალერგია და მსგავსი რაღაცე ჭრის უნდა სკანს და იმას. რომ მოგედება ის სიმინდის ისი. შიკა
ისე მოსწონს. აი ვერ წარმოიდგენთ სად დაგაყენოთ. ციცირები, გოჭები. საერთოდ ცხოველები. ამ ხელა თერაპია, ესე იგი, რა ჩავედით და ეს ცხოველები ნახეთ, პატარა ხბოსთან მივედით, ცხვირზე ხელი მივადე და ეშინოდა. მეც ეშინოდა, იმას ეშინოდა, მაგრამ მიმადებინა ხელი. და აი ისეთი გრძნობა მქონდა რაღაც ძალიან სიხარულის და კარგ განწყობაზე. იქიდან თითქოს რა ხო, თითქოს არაფერი, მაგრამ მეტი არ უნდა, ეს ერთიც არის შვენივრად ყოფნის და ამიტომ არც ვუკეთებ მეტს ხოლმე. ეს კარგად ეძინა. მე მიუწექი გვერდზე და მეც ჩამთვლიმა ზუსტად 9:00 საათით. მაგრამ ძალიან მეყო. გუშინგვიან დავიძინე. თან ხო ის როგორ განცდებში და ძალიან აისახება ხოლმე ის სულ ცოტა დროც მყოფნის და მე კარგად ვარ. მე მომრაც ჩამოვედით აქ პირველად გამოიჩინე წესიერად. თავის ზომა ტაფაში შევწვა, თავის ზომა კარგავს. ოთხმოცი პროცენტია ხვალ? 80% ფაქტიურად არის წვიმაო. 80%-ამდე ნაკლები თუ არა. ამ პატარა ტაფას რა დავახურო? ხო. ხო. ესე დავახურო ჩვენ. აკი, სუს. აკი. მე ძამალი, ნახავ, ეს მე ყველაფერს
Salati, that will be your time. I have mad gas. Could this reach no maxation? I remember my jam. I wrote a gint, that's a matter. I'll make jam. I get chained to his minis not really. My grandmother, I'm the outjamba. Mammy don't call the hard number jam. Halim, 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 Halim,